კი მუთოს გავაყოლებ. ეს მაგრამ გადაყლაპე? მოკლა რატომ ყავი? გეითმა გამოგვიგზავნა თავისი პროდუქცია და მოდი ახლა ერთად გავაგემოვნოთ. გავაგემოვნებთ შეფის გაკეთებულ ატრიებს. ჩემი არის ატრია ტერიაკის სოუსით. ვაიმე, ისეთი გემრიელი სუნი აქვს. ჩემი ტკბილი ცხარი, მაგრამ ეს ცხარი რომ მიყვარს დაამატეს. აი ესე გამოიყურება. გატენილი კი არა, ნახოთ გემოები აბა. ტერიაკი ძალიან გემრიელია. ძალიან მომეწონა და შეფ ბრავო რა. ტერიაკის სოუსი არის უგემრიელესი. არიან ახალი გახსნილები და მათთვის ჯანსაღი კრიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მერტად შევაფასოთ. მე ტერიაკის სოუსი ძალიან მომეწონა. ადამი არის ძალიან ნაზი რა. და მათი ფილიალი მდებარეობს გლდანი მუხიანის ტერიტორიაზე, ომარ ხიზანიშვილის 156 ნომერში. ასევე არიან ვოლტზე და გლოვოზე. ბრინჯი კრევეტით ცხარე. ჩემი არის ქარის სოუსით. ასევე გამოიწერეთ Instagram-ზე და TikTok-ზე. ნუ არის მსუქანი კრევეტებია. ძალიან ცხარი და ძალიან გემრიელია ეს. ჩვენთან ძალიან შორიდან მოვიდა და მაინც შენარჩუნებული აქვს სცოვან. ძალიან კაია რა. შეკვეთების ზრდასთან ერთად გაიზრდება მიტანის არეალიც. ასე რომ ანუ მაგას მოიტანენ ჩვეულებრივად. კი. ისინიც. ატრიას საქონლის უმამის სოუსით. მე გავსინჯავ ვეჯის ბრინჯით ტერიაკის სოუსით. აუ, ძალიან კარგად გამოიყურე. ეხლა გამოიძახო და თაროში დადო. ყველაზე მეტად მომეწონა ძროხის ხორცით რა. აი ეს არის რაც არის რა. ვაიმე, აი ჩემთვის არის იდეალური ატრია. მიუხედავად იმისა, რომ ახლები არიან, უკვე ძალიან შემიყვარდა. ძალიან გემრიელია. შემთხვევით გადამეკლაპა ეს ვაიმე სულსა. მოკლედ არა მარტო ატრია, არამედ ჩანგალის გემრიელი იყო. ხალხო, აი ჩანგალი შეჭამა რა, გადაეკლაპა. ერთი ცალიო. ერთი ცალიო, ერთი ცალი. ერთი ცალის მეორე პროსტა მომაძრეთ. ყველაფერი იყო უგემრიელესი და განსაკუთრებით მომეწონა ტერიაკის სოუსით ვეჯი, პირველად მომეწონა ვეჯი და ასევე ქარის სოუსით ბრინჯი, აი არ ვიცი, განსაკუთრებით მომეწონა უგემრიელესი. მე ძროხის ხორცით მომეწონა ძალიან მაგარი და გადავთქვი რა. მე კიდე დროებით გემშვიდობებით.